ვილამშვიდობ ისა მეგობრებო ყველას მოგესალმებით და აი ამ კითხვაზე მინდა გავცე პასუხი. ეს არის ქალბატონი თუ ბატონი ირნა ჩიჩიბოშვილი. ირნა ჩიჩიბოშვილი. ხო, ალბათ ქალბატონი. მე კი არ მაქვს სიჯიუტე, არამედ შენ. ამირანში ქრისტია მოაზრებული. რაც შეეხება ლაზარეს, ლაზარე სხვა და ქრისტე სხვა. ლაზარეს სჭირდება ქრისტე და არა ქრისტეს ლაზარე. ლაზარეს სჭირდება ქრისტე და არა ქრისტეს ლაზარე. ქრისტემ აღადგინა საკუთარი თავი და არა ლაზარემ. ქრისტემ აღადგინა ლაზარე. გარდა მაგისა, ლაზარე ივერიელი იყო და თავად რომ ქრისტე ქართველი გონი იცი ხომ? ქრისტეს სახელი გიორგია. განა შემთხვევით ქვია საქართველოს გიორგია ბერძნულად. ეს არც პროფესორი ვარ და არც დიდი ცოდნით გამოვირჩევი, მაგრამ ქრისტესთვის მოწამე ყველასთან დევნილი ვარ და ვარ. რა ვქნა უფლის ძალას და ნებას ვერ გადავახტები, მაგრამ ღმერთმა სხვანაირი საჩუქარი მომცა. საკრალური ცოდნა მარტო წიგნების კითხვა კი არ არის, არამედ განღმრთობილობა. განმხრთოებული გონება. მოდი ერთი კიდევ ერთხელ წავიკითხავ და მე გავარკვიეთ. მე კი არ მაქვს სიჯიუტე, არამედ შენ. ამირანში ქრისტია მოაზრებული. რაც შეეხება ლაზარეს, ლაზარეს სხვა და ქრისტე სხვა. ლაზარეს სჭირდება ქრისტე და არა ქრისტე ლაზარეს. ქალბატონო ირინა, ალბათ ირინა ქვიათ, ხო? ესე იგი, ამირანში ქრისტია მოაზრებული ამბობთ. ამირანში თუ ქრისტია მოაზრებული, ამირანი რატოა დღემდე მიჭედილი კავკასიის კედელზე და ელის ვინმე მხსნელს? ანუ ვერ გეთანხმები თამაში რა. ეს არ არის სიჯიუტეზე დამოკიდებული, ეს არის აბსოლუტურად იმ საკითხზე დამოკიდებული. ამირანს სჭირდება მხსნელი, რომ იხსნას ჯაჭვებისგან. ჯერ ერთი ქრისტე ღმერთის წინააღმდეგ არ მიდის და ამირანი ღმერთს დაეჭიდა. გესმით? ამირანში სულაც არ არის მოსაზრებული ქრისტე. ამირანში მოსაზრებული არის თლიანად ის საზოგადოება, რომელიც ღმერთს შეებრძოლა, რომელიც ღმერთის წინააღმდეგ წავიდა. ეს არის მოსაზრებული ამირანში და ლაზარე სჭირდება სწორედ ასეთ ერს, რომ გაიგოს და იხსნას ლაზარემ ეს ერი ჯაჭვებისგან. ქრისტე არ შეჭიდებია ღმერთს, ქრისტე თავად ღმერთი იყო, განიხრთო. განხრთობილი იესო იყო, რომელიც განიხრთო ქრისტეში. ქრისტედ გადაიქცა და ქრისტე ვერ იქნება ამირანი, იმიტომ რომ ნამდვილად ვერ იქნება, იმიტომ რომ ამირანი მიჯაჭულია დღემდე კავკასიის ქედზე იმის გამო, რომ მან ღმერთს, ღმერთის მორევას სცადა. ღმერთს დაეჭიდა, მობეზრდა ყველაფერი, მძლეთამძლე იყო და საბოლოო ჯამში გადაწყვიტა, რომ ღმერთს და შეერკინოს და ღმერთმა საბოლოოდ მიაჯაჭვა ის კავკასიის ქედზე. და კავკასიის ქედზე არიან ის ერები, რომლებიც მართლაც ღმერთის წინააღმდეგ იბრძვიან რა. თქვენ გონიათ ეს ჩვენი მართლმადიდებლები არა? მართლმადიდებლობა სულაც არ ნიშნავს, რომ მართალი ხარ, მართალი სარწმუნოება. შენ თუ მართალს ადიდებ, ხომ? მაშინ უნდა შეუერთდე ქრისტეს. ქრისტეს და არა ქრისტეს წინააღმდეგია რომ. მერე, ქრისტეს სახელი გიორგია არ არის ნამდვილად. ქრისტე არის ქრისტე, ოღონდ გიორგია, გიორგია მოდის თვითონ მიწიდან, მიწათმოქმედებიდან და მიწათმოქმედი ხალხი რომ არსებობდა ოდითგანვე კავკასიაში, აი აქედან გამოიხატება გიორგია და არა გიორგია. ну გიორგია შეიძლება ეწოდოს. და გიორგი არის თეთრი გიორგი, არის ანგელოსთა უმაღლესი წარმომადგენელი. ეს არის მიქაელისა და გაბრიელის რანგზე უფრო მაღალი პირი, რომელსაც ეწოდება თეთრი გიორგი და არის საქართველოს მფარველი. და გიორგი, წმინდა გიორგი, აი ჩვენ რომელიც კაბადოკიელს ვიცნობთ, წმინდა ნინოს ბიძაშვილს, ხომ? ეს სხვა გიორგია, რომელიც მოწამია ის და რომელიც მართლაც რამდენჯერმე აღსდგა. აქედან გამომდინარე,
რაღაცებში ნამდვილად გეთანხმებით ქალბატონა ირინა, მაგრამ ამაში ვერ დაგეთანხმებით, რომ ამირანში არის მოსაზრებული ქრისტე, არ არის ამირანში მოსაზრებული ქრისტე. და ლაზარე კიდე არის ენა, რომელიც უნდა აღდგეს. ეხლა რაც შეეხება იმასთვის, ვისაც განწმენდა სურს. დღეიდან მეგობრებო, სასამთავრეობაა დღეს ხარში. ხარიდან უკვე იწყება 21 დღის მანძილზე, შეგიძლიათ, ვისაც შეგიძლიათ შიმშილი. დაიწყოთ შიმშილი. შიმშილი არის ძალიან კარგი საშუალება იმისა, რომ განიწმინდოთ ყოველგვარი დაგროვილი, ესე იგი, დაკაფსულებული ნაგვისაგან თქვენს ორგანიზმში. მოგეცემათ ძალიან დიდი ძალა. თქვენ არ გეგონოთ, რომ რახანი შიმშილებს ძალა გამოგეცლებათ, პირიქით ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტი ძალა მოგეცემათ. ვისაც ახლა დაავადებები არ გაქვთ, როგორც არის აი ფარისებრი ჯირკვლის დაავადება, უკვე დიდი ხანია რომ გაქვთ, თუმცა ფარისებრი ჯირკვლის დაავადებასაც შველის აი ამგვარი აქციები, უნდა იცოდეს ადამიანმა, როდის დაიწყოს სწორი მარხვა. და ვისაც ეს მოთხოვნილება გაქვთ თქვენ, ხო, ვისაც ეს მოთხოვნილება გაქვთ თქვენ, რომ დღეს შეგიძლიათ რომ დაიწყოთ შიმშილი და აი აღარ გინდათ საკვები უკვე ზედმეტია თქვენთვის, შეგიძლიათ გადახვიდეთ წყლის შიმშილზე. მხოლოდ წყალი დალიოთ, არ არის ეს, ანუ ნახეთ, თუ თქვენ შიმშილს იწყებთ, მაშინ არაფერი არ უნდა ჭამოთ, ნამდვილად არაფერი. მაგრამ თუ თქვენ რაღაცას შეჭამთ, ის უკვე დარღვეული არის შიმშილი და შეგიძლიათ ჩვეულებრივად გააგრძელოთ ცხოვრება, როგორც აქამდე ცხოვრობდით, ჭამავთ, ჩვეულებრივად ჭამავთ. თუ თქვენ მაინც, ანუ დღეს თუ თქვენ რაღაცას შეჭამეთ უკვე, შეგიძლიათ ამ შიმშილზე აღარ იფიქროთ. მაგრამ თუ თქვენ შინაგანად იგრძენით, რომ დღეს არ გინდათ ჭამა, ჯერ არაფერი არ გიჭამიათ და წყლის გარდა არაფერი დაგილევიათ, მაშინ შეგიძლიათ უკვე აი თქვენ ხართ ის ადამიანები, რომლებმაც უნდა გააგრძელოთ შიმშილი. და რამდენი დღეც მოუნდება თქვენს ორგანიზმს, იმდენი დღე იშიმშილოთ. ეს არის საუკეთესო დრო, როცა ადამიანს შეუძლია სწორი შიმშილი დაიწყოს. როგორც ვთქვით, ნუ წაგძლევთ სული და ნუ იფიქრებთ, რომ თუ უკვე ნაჭამი გაქვთ საჭმელი, თქვენ გააგრძელოთ შიმშილი. არა, თქვენ თუ დღეს უკვე ჭამეთ, აღარ გააგრძელოთ შიმშილი. მე რატო ჩავწერე, იცით, ეხლა ეს ცოტა მოგვიანებით, შემეძლო გუშინ გამეცხადებინა, მაგრამ ყველა ადამიანი თავისით გრძნობს. ადამიანს ორგანიზმმა უნდა უკარნახოს ყველაფერი. და როდესაც მე მაშინ ერთკვირიანი შიმშილი, ორი წლის წინ ერთკვირიანი შიმშილი დავიწყე, ეს არ იყო ის, რომ აი მაგალითად მე ჩემი ხუშტური დავიწყე. ორგანიზმმა მიკარნახა, რომ მე აღარ მინდა საჭმელი. არ მინდა საჭმელი, საერთოდ არ მინდა. არ წყალი მინდოდა. და გავაგრძელე იმდენხანს, რამდენხანსაც ორგანიზმმა მითხრა, რომ არ გინდა საჭმელი. იმიტომ ჩავწერე ახლა ეს ვიდეო ცოტა მოგვიანებით, რომ თუ თქვენ ორგანიზმმა გიკარნახათ დღეს, რომ არ გინდა საჭმელი და თქვენ ორგანიზმს მიენდეთ, ანუ ინტუიციურად ეს მიყევით ორგანიზმს, ესე იგი თქვენ ხართ ის რჩეული, რომლებმაც უნდა იშიმშილონ და გააგრძელონ შიმშილობა იმდენ დღეს, რამდენ დღესაც ორგანიზმი გიკარნახებთ. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, განკურნება და განწმენდა ხდება ცრემლით და მარხვით. მარხვაში შედის ასევე შიმშილიც, ხო? წინა ლაიფებში მე მარხვას ვახსენებ, თუმცა შიმშილი უნდა ვახსენო და მარხვას ვახსენებდი, მაგრამ იგივეა, დღეს მარხვა სხვანაირად გვესმის. მარხვა გვესმის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შეგვიძლია გადავარჩიოთ საჭმელები და ის ვჭამოთ და ეს არ ვჭამოთ, მაგრამ მარხვაში იგულისხმება შიმშილი. და ამიტომ უნდა დავაკონკრეტო ხოლმე, იმიტომ რომ როცა მე მარხვას ვამბობ, სხვას გონია, რომ აი მარხვა რაღაცა, აი როცა იწყება დიდი მარხვები და ეს მარხვა არ არის, მარხვა არის შიმშილი. და ნებისმიერ ადამიანს, ანუ თუ ორგანიზმმა უკარნახა და მას აქვს რაღაცა დაავადებები, ეს დაავადებები მთლიანად ალაგდება, მეგობრებო. ნუ შეგეშინებათ, თქვენ თუ წამლებზე ხართ გადასული, ხო? აუცილებლად ყველამ უნდა შეძლოს, ყველა რჩეულმა, რომ წამლებისგან იხსნას თავი.
აუცილებლად. აი მე როდესაც რამდენი 10 წლის წინ თუ 15, ну დაახლოებით 10-15 წლის წინ, როდესაც ვსვავდი L-tyroxins და მაწუხებდა მე ეს, იმიტომ რომ დამოკიდებული ხარ რაღაც წამალზე, ხო? ჩიყვი, ფარისებრი ჩიყვის დაავადება გაქვს და როგორც მოვიდა, ისე განკურნება მინდოდა მე ამ ჩიყვის და ნუ საქმე იქამდე მივიდა, რომ ექიმი მეუბნება, რომ არ განიკურნები ამ ჩიყვისგან. ამ ჩიყვისგან ჯერ არავინ არ განკურნებულა. მთელი ცხოვრება უნდა სვა ეს L-tyroxini. და მე ვუთხარი, რომ არ მინდა ამ L-tyroxini სმა. და არ მინდა, როგორც მოვიდა ეს ჩიყვი, ისე უნდა წავიდეს. ხო? ეს ხომ არ ყოფილა დაბადებიდან მოყოლილი. ეს არის მოსული დაავადება, რომელსაც შეუძლია წავიდეს. ხო და როდესაც ჩემსა და ექიმს შორის გამართა ორთა ბრძოლა, საბოლოო ჯამში ექიმს დავუმტკიცე, რომ არის შესაძლებელი ჩიყვის განკურნება. ჩიყვისგან განვიკურნე მე. 5 წელი რომ სვავდი L-tyroxins გავიდა, აჰა, სამი შვილი გავაჩინე და იმის მერე 10 წელი გავიდა და დაახლოებით 10 წელი გავიდა და L-tyroxini მე აღარ მიმიღია და ჩიყვიც ნორმაში დგას. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ თქვენი სხეულის გაცნობა აუცილებლად უნდა დაიწყოთ, მეგობრებო რა. მე კი არ ვამაყობ და ტრიპაჩობ და ვმარიაჟობ ამ საკითხებით. არა, არ შეიძლება ესეთი რაღაცებით მარიაჟობა. უბრალოდ მე მინდა ძალიან ბევრ ქალს დღეს დაუდგინეს ჩიყვის პრობლემა, რომელიც შესვეს L-tyroxinze. შესვეს, პირდაპირ შესვეს. მე მინდა ყველა ამ ადამიანს ვუთხრა, რომ ამ ჩიყვის განკურნება არის შესაძლებელი. არის შესაძლებელი, მოხდა ეს ჩემთან და შესაძლებელია. მიუხედავად იმისა, რომ სამივე ბავში ლაქტაციაზე გავზარდე და არანაირი დამატებითი წამლები მე არ მიმიღია და ვიტამინები, ჩიყვი ფორმაში და ნორმაშია. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ვაკეთებდი ასეთ რაღაცას, ნახეთ, ორგანიზმ ჩემი სხეულის გაცნობას გაცნობით დავკავდი. სხეულს თუ მიაქცევთ ყურადღებას, მიხვდებით სად რა პრობლემაა. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ მე დავიწყე ოსტეოპათთან სიარული, სადაც გავმართე ხერხემალი. ხერხემალი იყო სხვადასხვა ადგილებზე ჩაკეტილი, ეს გავმართე და შემდეგ ყველაფერი გაიმართა. გესმი? სხვადასხვა ნიკოლოზ რასეძე აბა ხმაურობ დედი. განები, მე გააკეთე. გაიმართა. ასევე შეგიძლიათ მიმართოთ სხვა ხერხს, რომელიც არის გიმნასტიკა. გიმნასტიკით შეგიძლიათ თუ მაინც საშუალება არ გაქვთ თქვენ, რომ ხერხემალი გაიმართოთ და სხვადასხვა ადგილებზე დაგროვილი ეს ჩაკეტილი თიაქრებს ეძახიან მაგას გახსნათ, შეგიძლიათ დაიწყოთ გიმნასტიკა. გარდა ამისა, ორგანიზმი თვითონ განკურნავს თავის თავს და თქვენ თუ სტრესულ მდგომარეობაში აღარ აყენებთ თქვენს თავს, თვითონვე იწყებს ორგანიზმი თავის განკურნებას. მაგალითად, თუ თქვენ 15 წელი იყავით სტრესულ მდგომარეობაში, თქვენ სულ ცოტა 15 წელი დაგჭირდებათ, რომ ამ სტრესული მდგომარეობიდან გამოხვიდეთ. ორგანიზმა გამოიყვანოს თავისი თავი. ამიტომ ადამიანები, რომლებსაც აქვთ სამუშაო და ნებდებიან ესეთ სამუშაოს, რასაც ქვია სტრესული გარემო, თავის მკვლელები არიან. და ნუ დანებდებით თქვენ მამონას, არამედ შეუდექით ქრისტეს და როგორც ქრისტემ ყველაფერი ამასოფლისა უარყო, უარყავით ამასოფლისა ყველაფერი და შეუდექით ქრისტეს, რათა განიკურნოთ, რათა შეგეძლოთ თქვენი თავის განკურნება თავად, რათა არ დაიგვიანოთ და სიკვდილში არ გადაიზარდოთ, არამედ სიცოცხლეში გადაიზარდოთ, ამავე სოფელში, ამავე ცხოვრებაში და ასე რომ ვისაც ეს გსურთ, დაიწყეთ შიმშილი დღეს, ვისაც გულმა გიკანახათ, რომ დღეს მინდა ვიშიმშილო. აუცილებლად დამოკიდებული არის მთვარის ციკლებზე შიმშილის დაწყება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შიმშილის დაწყება ისეთ უაზრო დროს, რომ მთვარე ივსებოდეს და შენ შიმშილობდე, ეგ არის გამორიცხული, აქ დაიზიანებ თავს. აუცილებლად შიმშილობა იწყება მაშინ, როცა მთვარე იწყებს კლებას. ანუ სავსე მთვარეობიდან მეორე დღესვე იწყებს კლებას. ასე რომ
ამას ყველაფერს ცოდნა სჭირდება. ანუ ნახეთ როგორი რაღაცაა კიდე. ზოგს ხო ეშინია რომ იმ დღესაც გავაზიარე უკვე ექიმებად დაიწყეს, ექიმებად დაიწყეს მაგაზე საუბარი, წარმოიდგინეთ. იმ დღესაც გავაზიარე ექიმის ახსარება რომ ესე იგი თურმე რომ ამბობენ რომ შიმშილი კლავს და შიმშილი ცუდია, შიმშილი კი არ კლავს და ცუდი კი არ არის, შიმშილი არის ძალიან კარგი ორგანიზმისთვის, ესე იგი იმ დაკაფსულებულ ნაგავს რომელიც თვითონ ორგანიზმისთვისება არის აკაფსულებს ნაგავს როცა არ შეუძლია და ჯერ იმ საქმეს აკეთებს რაც გასაკეთებელია და როცა საშუალება მიეცემა მე ამ კაფსულებსაც ხსნის და ერევა აი ამ კაფსულებს ამ შიმშილის დროს პირდაპირ ეტაკება და ან ასუფთავებს, ხო? გასუფთავების ერთ-ერთი საშუალება, რომელზეც მე თვითონ, ანუ აი ჩემი შიმშილიდან გამომდინარე, რომ მიკვიდა, რომ მე თვითონ ამხელა ენერგია მე თვითონ საიდან მოდის, საკვებს არ ვიღებ, სწორედ იქიდან მოდის ენერგია, რომ შენი დანაგვიანებული ორგანიზმი სუფთავდება და რომ სუფთავდება, შენ ენერგეტიკული ველები გეხსნება იმ ხელაზე, რომ შენ საკვები კი არ ჭირდება, აქეთ აძლევს ხვებს ძალას, აქეთ აძლევს ხვებს ძალას. არც ლოგინად ხარ ჩავარდნილი და არც დაკუტებული ხარ, იმიტომ რომ შენ იმხელა ძალა გაქვს რომ დაჟე სირბილიც გინდება და ვერ ჩერდები. ეს იმხელა ძალა გეძლება ამ დროს. აბა დამიპლიუსდით დღეს რომელს გიკანახათ სხეულმა, რომ მე არ მინდა ჭამა და არ გიჭამიათ დღეს და გააგრძელებთ შიმშილს. ბრალ დამიპლი. ან ისინიც დამიპლიუსდნენ, ვისაც უკარნახა სხეულმა რომ არ მინდა ჭამა დღეს და მაინც წასდნენ და არ დაუჯერეს თავის ინტუიციას და მაინც რაღაცა ჭამეს. იმიტომ რომ ავტომატიკურად ეს დოგმაა ჩვენში ჩადებული, რომ აი საჭვლის გარეშე არ შეიძლება საჭველი უნდა ჭამოთ, საჭველი აუცილებელია. ძალიან მაინტერესებს ლაზარე ახლედიანი წერს სულის მალამოხარ 100%. ლაზარე, მე ვიცი რომ შენ იწებ მარხვას, შენ შიმშილს აკეთებ ხოლმე და ეს შენთვის არახალია და მე სხვებისგან მაინტერესებს, სხვებისგან. აი იმათგან, ვინც რჩეულები არიან და რო არიციან ჯერ რო რჩეულნი არიან. ეს ყველაზე რთულ პროცესს რო გადიან ისეთი ადამიანები, რომლებმაც არიციან რჩეული არიან და რჩეული არიან ამ დროს რა და მათ ეხლა ეწყებათ ზუსტად ეს გამოცხადებები და სულის გამოცხადებები, ანუ სულის მიერი გამოცხადებები, თავის შინაგან ხმას ვინც უსმენს, აი იმას ეწყება უკვე ეს ყველაფერი, ცოდნები ეხსნება. მოკლედ მეგობრებო, მიყვარხართ ძალიან თქვენ მართლა ყველანი ერთად უნდა იდგეთ. ყველანი ერთად კი არა ერთ ოთახში, აი სულიერად ესე კავშირში უნდა იყოთ ერთმანეთთან და იცოდეთ რომ ყველაფერი გაგეხსნებათ, ყველაფერი მოვა თავის თავად. ოღონდ ამას მუშაობა სჭირდება. მოусმინეთ თქვენ შინაგან ხმას. აი ზუსტად მე რომ მოусმინე ჩემს შინაგან ხმას იმ პერიოდში 2 წლის წინ დაიწყო გახსნები და გახსნები და გახსნები და გახსნები და უკვე ღმერთმა დაინახა რომ კავშირში ხარ, უსმენ მას და უკვე გაძლევდა და გაძლევდა საკვებს, მანანას, მანანას, მანანას. ზეციური საკვები არის მანანა, იცით და აი ეს მანანა აუცილებლად ყველამ უნდა მიიღოთ. გემშვიდობებით ახლა მეგობრებო და მომწერთ. ღმერთმა მოგცეს ძალა განკურნების. ამინ, ამენით, იესო ქრისტე.